Salam, მეგობრებო. Დღევანდელ ვიდეოში გიჩვენებთ უმარტივეს მეთოდს, როგორ შევიტანოთ ბირჟაზე ან გავანახდოთ თანხა ჩვენ საბანკო ანგარიშზე Binance P2P-ის საშუალებით. Ამ მეთოდის გამოყენებით თქვენ შეძლებთ ზედმეტი სირთულეების და დამატებით საკომისიოს გარეშე მარტივად შეიტანოთ ან გაანახდოთ თანხა კრიპტოვალუტის ბირჟა Binance-დან პირდაპირ თქვენ საბანკო ანგარიშზე. Sanam konkretul magalits gichvenebt rogor khdeba P2P-ze angarishis damateba qidva da gaqidva ikamde ori sitqvit minda agixnat misi mushaobis printsipi martivad rom tvkat merchanti giritskhavt tankhas tken sabanko angarishze magalitat sakartvelos bankshi tken ki ugzavnit mas kriptovalutas tkeni birzhis angarishidan mis birzhis angarishze amregat kriptovaluta birzhis pargleps artovebs kholo shida gadaritsqvebi rogorts bankis shignit aseve birzhis shignitats upasoa Amitom დამატებით საკომისიოს გადახდა აღარ დაგჭირდებათ. Ახლა მოდით უფრო დაწურლებით გავიცნოთ P2P სერვისს. Ამისთვის გადავიდეთ P2P-ზე, ვირჩევთ ტრეიდის განყოფილებას და გადავდივართ P2P-ის გვერდზე. Როგორც ხედავთ, ინტერფეისში ყველაფერი საკმაოდ მარტივად არის წარმოდგენილი. Აქ შეგიძლიათ გადართოთ ყიდვის და გაყიდვის ფუნქციებს შორის. Ასევე ხედავთ, რომ P2P-ზე შესაძლებელია 5 კრიპტოვალუტის ყიდვა ან გაყიდვა. Რა თქმა უნდა, ესენი არის Tether, Bitcoin, Binance Dollar, Binance Coin და Ethereum. Შესაბამისად შეგიძლიათ გაყიდოთ პირდაპირ რომელიმე კრიპტოვალუტა ან stablecoin-ი. ამისთვის უბრალოდ უნდა ამოერჩიოთ შესაბამისი კრიპტოვალუტა. Მე ძირითადად stablecoin-ების ყიდვა-გაყიდვას ვახორციელებ, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი ჩამოთვლითაგანი გამოიყენოთ. ძირითადად კურსები საკმაოდ მიახლოებული არის ბირჟის სავაჭრო ფასებთან. Ქვედა განყოფილებაში ჩვენთვის საინტერესოა ფიატის გრაფა, სადაც უნდა ავირჩიოთ სასურველი ვალუტა. Ჩვენ შემთხვევაში ეს იქნება ქართული ლარი. Ამისათვის ვაჭერთ აღნიშნულ ღილაკს და უწერთ ლარს. Payment-ის გრაფაში შეგიძლიათ გაფილტროთ რომელი ბანკის გამოყენებით გინდათ ვაჭრობის განხორციელება. Მე პირადად გადახდის მეთოდში საქართველოს ბანკის ანგარიში მაქვს მითითებული და სწორედ მას ვიყენებ. Როგორ დავამატოთ გადახდის მეთოდში ჩვენი საბანკო ანგარიში P2P-ზე, ამას ცოტა მოგვიანებით გიჩვენებთ. Თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ ერთი ან რამდენიმე ანგარიში და შემდგომ შეძლებთ ნებისმიერი მეთოდი აერჩიოთ ჩამოთვლილთაგან. Ახლა გადავხედოთ ორდერებს. ქვევით ვხედავთ მერჩანტის განცხადებებს, იგივე ორდერებს. მერჩანტები არიან ის ადამიანები, რომლებიც ჩვენგან ყიდულობენ ან ყიდიან კრიპტოვალუტას. Როგორც ხედავთ, ყოველ მერჩანტს საკუთარი კურსი და ლიმიტები აქვს. Ლიმიტი გამოხატავს თანხის დიაპაზონს, ანუ მინიმალურ და მაქსიმალურ რაოდენობას, რომლის ყიდვას ან გაყიდვასაც ახორციელებს მერჩანტი ერთჯერადად. Magalitad, როგორც ხედავთ, პირველ მერჩანტთან მინიმუმ 30 ლარის ტეზერის ყიდვა არის შესაძლებელი. Მაქსიმუმი კი 103 ლარია. Ლიმიტის მაღლა ნაჩვენებია მისი სრული ბალანსი, ანუ რამდენი ტეზერი არის ხელმისაწვდომი აღნიშნულ მერჩანტთან. Ამ შემთხვევაში მისი მაქსიმუმი 38 ტეზერს შეადგენს. მეორე მერჩანტთან უკვე ხედავთ, რომ ყიდვის ლიმიტი 1000 ლარიდან იწყება და მაქსიმუმი 30920 ლარია. Ანუ მასთან მინიმუმ 1000 ლარის USDT-ს ყიდვა არის შესაძლებელი, მაქსიმუმ კი 30920 ლარის. ხელმისაწვდომი ანუ სრული რეზერვი აღნიშნულ მერჩანტს 11580 USDT აქვს. ანუ მაქსიმუმ აღნიშნული რაოდენობის ტეზერის ყიდვა არის მასთან შესაძლებელი. ორდერების სიის თავში ის მერჩანტები ხვდებიან, ვისაც ყველაზე მისაღები კურსი აქვთ. შესაბამისად, რაც უფრო დაბლა ჩავალთ, კურსი ჩვენთვის ნაკლებად მომგებიანი გახდება. Როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში 1 USDT-ს ფასი სულ უფრო იზრდება იმის მიხედვით, რაც უფრო დაბლა ჩავდივართ. Მერჩანტის შერჩევისას ასევე უნდა გაითვალისწინოთ მისი მუშაობის რეიტინგი. Რაც უფრო დაბალია რეიტინგი, მით უფრო სარისკო ასეთ მერჩანტთან ვაჭრობა. ამასთანავე გასათვალისწინებელია შესრულებული ორდერების რაოდენობაც. რაც მეტი არის შესრულებული ორდერი, მით უფრო საიმედოა მერჩანტი. Ახლა კი მოდით გადავიდეთ პრაქტიკულ ნაწილზე და გადავიტანოთ ცოტა კრიპტოვალუტა P2P-ის საშუალებით ჩვენ საბანკო ანგარიშზე. იმისათვის რომ უფრო მეტად თვალსაჩინო იყოს ეს ყველაფერი. Ამ შემთხვევაში მე გიჩვენებთ სრულ პროცედურას, რისი გავლაც დაგჭირდებათ, როდესაც პირველად ახორციელებთ P2P-ის საშუალებით ყიდვას ან გაყიდვას. Პირველ რიგში თანხა უნდა გადავიტანოთ სპოტის საფულიდან funding საფულეზე, რომელიც საშუალებას გვაძლევს ვიმუშაოთ P2P სერვისთან. Ამისთვის საფულის მთავარ გვერდზე ვაჭერთ transfers და აღნიშნულ გრაფაში ვირჩევთ funding-ს. მე ანგარიშზე მაქვს 73 Binance დოლარი, ამიტომ მოდით სატესტოდ 70 გავიტანოთ. ახლა გადავიდეთ P2P სერვისზე. Და გადავრთოთ გაყიდვაზე. ავირჩიოთ Binance დოლარი და გადახდის მეთოდად მე ავირჩევ საქართველოს ბანკს. ახლა ავირჩიოთ მერჩანტი. Ხედავთ რომ მას კარგი კურსი და სტატისტიკა აქვს. ვაჭერთ გაყიდვას.
თუმცა იმის გამო რომ ჩვენ არ გვაქვს დამატებული არც ტელეფონის ნომერი და არც საბანკო ანგარიში, მოგვიწევს მათი დამატება. Tuk et kuen pirvela da khorcilebt P2P vajrobas auchilebt mogizevt aghnishnuli safekhurebis gavla. Amitom modit jer davamatot chveni telefonis nomeri. Visats telefonis nomeri damatebuli gaqvt es nabiji shegzilat gamotovot. Kholo visats ar gaqvt telefoni damatebuli, tavar menyushi vajert adamianis simbolos da virchevt securitys, anu usaptkhovebas. Am gwerdze ukhedavt chamonatvals, akedan virchevt phone number verification. Da vajert enable. Acu უკვე დეტალურად არ განვიხილავ ტელეფონის ნომრის დამატების პროცესს, ყველაფერი საკმაოდ მარტივი და ინტუიტიურია. Მაქსიმუმ 1-2 წუთი დაგჭირდეთ აღნიშნულ პროცესზე. Რის შემდეგაც ვბრუნდებით P2P-ზე. Და ამატებთ ჩვენ საბანკო ანგარიშს. Შესაბამის ღილაკზე დაკლიკებით. Როგორც ხო გითხართ, მე საქართველოს ბანკს გამოვიყენებ. Და აღნიშნულ გრაფაში ვწერთ ჩვენს რეალურ მონაცემებს, რათა მომავალში პრობლემა არ შეგვექმნას მუშაობაში. Წერთ ჩვენს რეალურ სახელს და გვარს. Account number-ში კი ჩვენი საბანკო ანგარიში უნდა მიუთითოთ. Ამის შემდეგ ვადასტურებთ ყვითელ ღილაკზე დაკლიკებით და შეგვყავს აუთენტიკატორის კოდი. Მაშასე ანგარიში დამატებულია და ამის შეტყობინებას ვხედავთ ზედა მარჯვენა კუთხეში. Ახლა კი მოდით გავყიდოთ ის 70 ფინანს დოლარი, რომელიც წეგან გადავიტანეთ funding ანგარიშზე. Როგორც ხედავთ, გაყიდვის გრაფასთან ჩანს ჩემი ბალანსი 70 ფინანს დოლარი და ახლა უკვე შესაძლებელი არის მისი გაყიდვა. Მეგობრებო, ამ დროს არ დაგავიწყდეთ გადაამოწმოთ მერჩანტის მიერ მითითებული ლიმიტები, რადგან როგორც აღვნიშნე, ყველა მერჩანტს განსხვავებული ლიმიტი აქვს და დამატებით პრობლემების თავიდან აცილებისთვის გაითვალისწინეთ ეს ფაქტორი. Ამის შემდეგ საიტი გადადის ორდერის გვერდზე, სადაც გამოჩნდება ტრანზაქციის დეტალები. Ხედავთ, რომ 70 ფინანს დოლარში მე გადამიხდიან 185 ლარს. Მაღლა ვხედავთ ტაიმერს, რომლის განმავლობაშიც მერჩანტმა უნდა გადმორიცხოს აღნიშნული თანხა ჩემს საბანკო ანგარიშზე. Როგორც წესი, ტაიმერის დრო 6 საათს შეადგენს. Ამ დროის განმავლობაში მერჩანტმა უნდა ჩარიცხოს თანხა. Იგივე პერიოდის განმავლობაში ჩემი ფინანს დოლარები გაყინული იქნება ანგარიშზე, სანამ მერჩანტი არ დაადასტურებს ჩარიცხვას. Ახლა ველოდებით, როდის გადმორიცხავს თანხას მერჩანტი ჩემს საბანკო ანგარიშზე. Არის სიტუაციები, როდესაც შესაძლოა 10-20 წუთი დააგვიანოს ჩარიცხვა. Ამ დროს არ უნდა შეშინდეთ და მით უმეტეს ტყუილად არ უნდა დაარეპორტოთ მერჩანტი. Თქვენ კრიპტოვალუტა დაბლოკილი რჩება მანამ, სანამ თქვენ თავად არ დაადასტურებთ, რომ თანხა ჩაგერიცხათ. Ამიტომ სანერვიულო არაფერია. ტაიმერის დროის გასვლის შემთხვევაში კი თუ მერჩანტმა არ ჩაგერიცხათ თანხა საბანკო ანგარიშზე, თქვენს კრიპტოვალუტას ბლოკი მოეხსნება და იგი უკან დაგიბრუნდებათ. მაშასე ვხედავთ, რომ მერჩანტმა შეასრულა ჩარიცხვა და გამოჩნდა დადასტურების ყვითელი ღილაკი. ახლა ჩვენ უნდა შევამოწმოთ ნამდვილად ჩარიცხა თუ არ თანხა ჩვენ საბანკო ანგარიშზე პიროვნებამ და შემდეგ დაუდასტუროთ მას ან გაუსაჩივროთ ორდერი. მაშასე ჩემს ანგარიშზე საქართველოს ბანკში ჩაირიცხა ზუსტად ის რაოდენობა, რაც იყო მითითებული ორდერში და როგორც ხედავთ, მერჩანტმა ჩატშიც ჩამიგდო სკრინშოტი ამის დასადასტურებლად. Სხვათა შორის, მეგობრებო, აღნიშნული ჩატის საშუალებით შეგიძლიათ დაუკავშირდეთ მერჩანტს, თუ კი ამის საჭიროება გაგიჩნდებათ. Ახლა მოდით დაუდასტუროთ თანხის მიღება, ამისათვის ვაჭერთ ყვითელ ღილაკზე. ხედავთ, რომ აქ არის ორი ოფცია. Პირველი ოფცია უნდა მოვნიშნოთ, თუ მერჩანტმა არასწორი რაოდენობით გადმორიცხა თანხა, ან საერთოდ არაფერი არ გადმოურიცხავს. Მეორე ოფცია უნდა მოვნიშნოთ, როდესაც მერჩანტმა ყველაფერი ორდერის მიხედვით შეასრულა. Რა თქმა უნდა, არსებობს მცირე, მაგრამ იმის შესაძლებლობაც, რომ თაღლითმა არაფერი გადმორიცხოს და ასეთ შემთხვევაში შეგიძლიათ გაასაჩუროთ ასეთი ორდერი. Ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მე ვირჩევ მეორე ოფციას, რადგან ყველაფერი სწორად არის შესრულებული, ამის შემდეგ შემყავს აუთენტიკატორის კოდი და ამით ჩვენი ორდერი დასრულებულია. Ჩვენი კრიპტოვალუტა გადაერიცხა მერჩანტს, რომელმაც ჩვენ დაგვირიცხა საბანკო ანგარიშზე ორდერის შესაბამისი რაოდენობის თანხა. Როგორც ხედავთ, სრულ ტრანზაქციას რამდენიმე წუთი დასჭირდა და თანხა ზედმეტი წვალების და საკომისიოს გარეშე ჩვენ საბანკო ანგარიშზე აღმოჩნდა. Რა თქმა უნდა, კურსის თვალსაზრისით არსებობს მცირე სხვაობა საბაზრო ფასთან შედარებით, თუმცა იგი მინიმალურია და ამასთან P2P-ს ბევრად მეტი სარგებელი მოაქვს, ვიდრე სხვა ყიდვა გაყიდვის მეთოდებს. Შესაძლოა ვინმესთვის ერთი შეხედვით რთული იყოს ეს ყველაფერი, თუმცა როდესაც რამოდენიმეჯერ გამოიყენებთ P2P-ს, დარწმუნდებით, რომ იგი საკმაოდ მარტივი და მოსახერხებელია. Მეგობრებო, ასევე მინდა გაგაცნოთ ვალენტინობის დღისთვის მიძღვნილი აქცია, რომელიც კრიპტოვალუტის ბირჟა Binance-ზე დაიწყება დღეიდან. Ყველა ახალი რეფერალი, რომელიც დარეგისტრირდება ჩემი ლინკით და P2P-ზე განახორციელებს მინიმუმ $25 ან მეტის ყიდვა გაყიდვის ოპერაციას, მიიღებს დამატებით 5 ფინანს დოლარის ტოკენ ვაუჩერს, ანუ დაერიცხება $5 საჩუქრად. იჩქარეთ, რადგან აქციის მონაწილეთა რაოდენობა შეზღუდულია. ლინკი, რა თქმა უნდა, ვიდეოს აღწერასა და დამაგრებულ კომენტარში იქნება.
და ბოლოს მოდით პარემ ვნახოთ როგორ ხდება P2P საშუალებით კრიპტოვალუტის ყიდვა. ამ შემთხვევაში TBC სანგარიშზე მაქვს რამოდენიმე ევრო და მოდით ამ თანხით ვიყიდოთ ტეზერი. P2P-ს გვერდზე ფილტრებიდან ვირჩევთ ფიატს. ფიატის გრაფაში უნდა ამოვირჩიო ევრო, რადგან ანგარიშზე მაქვს ევრო. ბანკის გრაფაში ამოვირჩიო TBC-ს, რადგან TBC-ს ანგარიშზე მაქვს ეს თანხა და ვხედავთ რომ სულ 4 მერჩანტი გვთავაზობს ტეზერის ყიდვას ევროს გამოყენებით. ვირჩევთ საუკეთესო მერჩანტს, რომელსაც ყველაზე მეტი შესრულებული ორდერი და ასევე ყველაზე მაღალი რეიტინგი აქვს. ვაჭერთ ყიდვას და ვხედავთ რომ 103 ევროთი შეგვიძლია ვიყიდოთ 106 ტეზერი. ყიდვის შემთხვევაში მეგობრებო, გაითვალისწინეთ რომ გადარიცხვას ვასრულებთ ჯერ ჩვენ და შემდეგ მერჩანტი გვიდასტურებს გადარიცხვას. ანუ როგორც ხედავთ, აქ მოცემული არის ანგარიში, რომელზეც უნდა გადაურიცხოთ ჩემი 103 ევრო. იმისათვის რომ შემდგომ მერჩანტმა დამირიცხოს Binance-ის ანგარიშზე 106 USDT. როდესაც ჩაურიცხავთ, შესაბამისად ყვითელ ღილაკზე დაკლიკებით, უნდა მიუთითოთ რომ გადარიცხვა შევასრულეთ. მაშ ასე მოდით დავაკოპიროთ მითითებული ანგარიში და გადაურიცხოთ აღნიშნული თანხა მერჩანტთან. ვასრულებ სტანდარტულ გადარიცხვას TBC ბანკში მითითებულ ანგარიშზე და ბოლოს P2P გვერდზე ვუთითებ რომ თანხა გადაურიცხე. ხედავთ ასეთ გაფრთხილებას, მეგობრებო, აუცილებლად გადაამოწმეთ რომ P2P-ზე მოცემული მერჩანტის სახელი და მის მიერ მითითებული ანგარიშის მფლობელის ვინაობა ერთი და იგივე იყოს, წინააღმდეგ შემთხვევაში არაკეთილს ინდიციარ მერჩანტს შეუძლია თანხა დაგაკარგინოთ. რაღა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ მითითებული სახელი და მისი ანგარიში არ დაემთხვევა ერთმანეთს. ამიტომ მიაქციეთ ხოლმე ყურადღება აღნიშნულ გარემოებას. ასევე გადარიცხვის დროს გამოიყენეთ მხოლოდ საკუთარი ანგარიში, წინააღმდეგ შემთხვევაში ასევე შესაძლოა შეგექმნათ დამატებითი პრობლემები. მაშ ასე მერჩანტმა საკმაოდ სწრაფად დაადასტურა თანხის ჩარიცხვა და როგორც ხედავთ, ორდერის სტატუსი შესრულდა. გადავდივართ და ვნახულობთ ბალანს საფულეში და როგორც ხედავთ, ფანდინგ საფულეში დაგვერიცხა $106.50. აი ასე სწრაფად და მარტივად ხდება ყველაფერი P2P-ს გამოყენებით. როგორც ხედავთ, მეგობრებო, აქ რთული არაფერი არ არის. აღნიშნული სერვისის გამოყენება ბევრად გაგიმარტივებთ ბირჟაზე თანხის შეტანის და გატანის პროცესს. თავარია გაითვალისწინოთ ვიდეოში მოცემული უსაფრთხოების რეკომენდაციები. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ Binance-ის აქციაში მონაწილეობის მიღება. ყველა სასარგებლო ლინკი როგორც ყოველთვის ვიდეოს აღწერაში იქნება. მე კი ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე.